7 დღეში 27 წელი შესრულდება სოხუმის დაცემიდან. ქალაქის რომლის ათეულათასობით მცხოვრები დღესაც დევნილია. ომი, შიში და დევნილობა ნატო ნადარიამაც გამოიარა. სოხუმელ მუსიკოს ერთმა დღემ ყველაფერი წაართვა. მიწაც, ზღვაც, სახლიც და დაკვრის სურვილიც. ახლა ყოველდილით ქუთაისის სისუფთავეზე ზრუნავს. ხშირად იხსენებს წარსულს და ფიქრებით ბრუნდება უკან, სოხუმში. ელენე ცინცაძე და კახა როინიშვილი მოგითხრობთ უფრო მეტს. ხალხისგან დაცლილი ქუჩები, ჯერ კიდევ ანთებული ლამპიონები. სუსხი. ბოლომდე არ გათენებულა და ქუთაისის სარიელი ქუჩების სიჩუმეს მეეზოვის ცოცხის ან ნაბიჯის ხმათ უარყოფს. სახლიდან მოვდივარ 6 საათზე, არის ჩაბნელებული. ჩემი ქუთაისი იყოს ლამაზი და სუფთა. ის მარტოა და მას სისუფთავეანდეს. და მაინც, როცა ქალაქზე ზრუნავს ღიღინებს, თავში უაზროდ მოსულ მელოდიებს, სიმღერებს, რომელიც ჯერ კიდევ ახსოვს. მერე ჩამოჯდება და ფიქრებს, სადღაც შორს მიყავს. სიშორე, რომელზე ახლოს ალბათ არაფერია. აფხაზეთი, სოხუმი, ძველი დრო. გულში მაქვს სოხუმი. მახსენდება ჩემი სოხუმი, ჩემი ზღვა, ჩემი სახლი. ახალგაზრდობა და მერე სროლის ხმა შიში და ამ ყველაფერს დღეს უკვე მოგონებები ქვია. ძალიან მენატრება, აი რამდენჯერ მენატრე, აი ჩემი სოხუმი, ჩემი ზღვა, ჩემი სახლი ნანახა. ჩემი ამხანაგები, ჩემი სამსახური, ჩემი ბავშვები რო დავდოვე. იქ სხვა ცხოვრება იყო. იქ მასწავლებელი იყო და მღეროდა. უკრავდოდა უბრალოდ ბედნიერი მუსიკის მასწავლებელი ერქვა. ვასწავლეთ ბავშვებს მუსიკას, გიტარას, ფანდორს, ჩონგორს, პიანინოს. ძალიან უხაროდათ ბავშვებსაც, მეც მიხაროდა, რამდენჯერ მიფიქრია, აი ნეტაი. მერე ერთმა დღემ ყველაფერი ერთად წაართვა. მიწაც, ზღვაც, სახლიც, ხმაც და დაკვრის სურვილიც და ყველა ეს მოგონება სადღაც შორს. გულის კუთხეში დამალა. უბრალო მეზოვე ნატო. სახლში ქირით ცხოვრობს. მერე ერთი დღით ნათხოვარ ფანდურს იღებს და აწყობს. შეიძლება აღარც ახსოვს. ფანდორი თუ ჩონგორი თუ გიტარა ვერაფრის გადმოტანა ვერ მოახერხე, ნერვულობის გამო ყველაფერი შეუწყვიტე. აი დამავიწყდა საკრავების დაკვრას, დამავიწყდა სიმღერას, დამავიწყდა ხმაც ჩამეხლიჩა. ისევ უნდა გავიდეს სახლიდან, ისევ ხომ დაბინძურდებოდა ქალაქი, ისევ ხომ უნდა იყოს სისუფთავე. თეატრი მისი საყვარელი ადგილია. ცოცხით ხელში, თეატრის წინ. აქ სისუფთავე უნდა იყოს და ვინ წარმოიდგენდა ერთ დღეს ქუჩიდან თეატრში, ან პირდაპირ სცენაზე თუ მოხვდებოდა. მაგრამ მანამდე სულ სხვანაირი უნდა გახდეს. ემზადება, ცდილობს. და მისთვის ნანატრი დროც დგება. ცარიელ დერეფნებს მიუყვება, თითქოს რაღაც ახსენდება. 27 წელია არ მიკარებია. რამდენი წელია, ეს თითები როიას აშახებიან, მე ძალიან გამიხარდა ამის ნახვა ეხლა. ისე მომიყვანა გონება და ხასიათზე უნდა დაუკრა.
ოცნება მაქვს ცენაზე რომ დავდგე. ცენაზე რომ მადის ეშინია, ისე როგორც მაშინ, როცა ეს ყველაფერი დატოვა. ბეცნიერია. მერე რა რომ დაავიწყდა, ან მერე რა რომ აღარც ისეთი წკრიალა ხმაავს. რაღაცნაირად ისე მევსიამოვნა. რაღაცნაირად ცოტა წავიმღერე და მაშინ რო დავიწყებ სიმღერას, რა ვიცი, ისე ვარ თითქოს და აგერ-აგერ გავფრინდები თქო ძალუ. სიმღერაზე შეყვარებული, ადრე მუსიკის მასწავლებელი, დღეს მეეზოვე ოცნებობს. მისი ოცნება ისევ მუსიკაა. და დიდი ოცნება მაქვს, ჩემი საკრავი მქონდეს, ფანდური, ჩონგური, ხიარული ვიქნები, რო დაუკრა ფანდურს და რო გამახსენდება, აი ჩემი სოხუმი, აი ჩემი სახლი, ჩემი სხვა.